ხშირად მეკითხებიან, რომ მაგალითად ვარ 18 საათიან დიეტაზე ან რაღაცა კიდე დიეტაზე, მოკლედ წონის დაკლება მინდა და ადრე თუ ჭამდი მაგალითად ქართულ შოთის კურსს, ახლა გადავედი ცეხვილ კურსზე, შავ კურსზე და შეიძლება თუ არა ამის მიღება, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ წონის კლება უпростоრად დამოკიდებულია არა იმაზე თუ რომელ პროდუქტს შეჭამ, არამედ პირველ რიგში დამოკიდებული არის კალორიებზე. ანუ უნდა შექმნა კალორიული დეფიციტი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადრე მაგალითად იღებდი 2000 კალორიას, ახლა უნდა მიიღო 1500 კალორია. მაგალითისთვის ვამბობ. განსაკურველია, ჯობია რომ ჭამოთ უფრო ჯანსაღი საკვები, ვიდრე არაჯანსაღი, იმიტომ რომ ეს ჯანმრთელობისთვის არის მნიშვნელოვანი, შეიძლება დაიკლო წონაში, მაგრამ არ იყო ჯანმრთელი. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ჯანსაღი საკვები ჭამოთ. თუმცა თუ არაჯანსაღს ჭამ, ეგრეთ წოდებულ არაჯანსაღ საკვებს, ამის გამო არ უნდა დაითრგუნოთ, თავარია რომ შევინარჩუნოთ ბალანსი.